გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც იყიდა ბილეთი, გილოცავთ, ვინც ცდილობდა, იმათ მადლობა. მაგრამ ეხლა ამ ხელა ვიდეოს მადლობისთვის არ წერთ. მადლობა და ბოდიში. ხო, მადლობისთვის არ წერთ, იმიტომ რომ წავიკითხეთ ერთი ამბავია. მოკლედ უნდა ხალხს მოსვლა და ვერ მოდიან ფიზიკურად. Და გვინდა გითხრათ, რომ აი ეხლა უკვე ველაპარაკეთ ტიკეტსაც, დარბაზის მეპატრონეებსაც, დირექციასაც და მოკლედ რაც შეიძლება მალე გადავჭრით იმ პრობლემას, რომ კიდევ ერთი ჩავატაროთ ტექნიკურად რამდენადაც მალე არის ეს მოსახერხებელი. ამ ამბავს გაიგებთ ხვალ თუ ვერა ზეგ ნამდვილად. თქო მართლა ზეგ ეს ის ზეგ არ არის, ზეგ კი არა. მართლა ზეგ გვეწოდინება უკვე თარიღიც და ყველაფერი. კი და არ დაგავიწყეთ რომ ორი ბილეთი დარჩენილა კიდე ლარიანი და რავი ჩაუსაფრთით იქნებ გამიმართლოთ. ის მათა ხალხისთვის. კიდევ ერთი რამე, ეს ვიდეო ალბათ დაიდება YouTube-ზე და ამ ვიდეოს ქვეშ თუ რამე ტექნიკური პრობლემა შეამჩნიეთ, რისი გამოსწორება შესაძლებელია ზეგამდე, თოთ მოგწეროთ და ის ჩაჩავაში რო ბიჭია, მოგწერეთ ბიჭია გოგო, ეგეც ყვა ინტერესს. ხო, ეგ ძალიან საცილო კომენტარი. კი, ძალიან საცილო. ბარე მაქვე რო გამოვეხმაუროთ რახან ეხა ესეთი ვიდეოს წერთ, აქვე გამოვეხმაუროთ. ადამიანები წერდნენ რომ ემიგრანტებმა რა დავაშავეთო და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ რომ გადაღებით ვერ ვიღებთ, ისეთია კაცები ლაივი რომ ამას ვერ გადაიღებ, უბრალოდ არის ვარგებს გადაღებული. ამიტომ იდეაში, ჩანაფიქრში არის რომ იქ სადაც ბევრი ქართველი ემიგრანტია მოვახერხოთ ჩასვლა და იქ ჩავატაროთ, თუმცა ჯერ ესე კონკრეტულად არაფერი, ჯერ აი აქ ესეთი ამბავი გვაქვს და აქ მოვაგვაროთ, თორე ჩვენ აეროპორტიდან არავინ არ გაგვიშვებს. ხო, და კიდე ვფიქრობთ სამაულოდ საქართველოს სხვა ქალაქებშიც რო ამაზეც ვფიქრობთ და ალბათ ამასაც გავაკეთებთ. ჯერჯერობით ეხა ეს პრობლემა გვაქვს, ანუ ფიზიკურად 400 კაცზე მეტი, 400-380 კაცზე მეტი არეტევა იმ დარბაზში. ეხა შევეცდებით რომ სასწრაფოდ ჩავატაროთ და მეორე კაცები, მესამე კაცები ლაივი, ანუ ეს ერთი უკვე გაიყიდა და მესამე კაცები ლაივი და აი ამის მიხედვით დავარეგულიროთ ეს პრობლემა, სხვა გზა არ ვიცი. გიორგი გისმენთ? ჩემებსაც უნდა ტყიდვა და აულინკა ვამრიდებო. ა შენ როგორც მეორე მხარე ისე ხარ შემოსული ეხლა? ხო ხო, მე იმათქენვა. მე რაღაცას დაგიკომენტარებ რა, თუ მოახერხა კიდო რო გამართულად იმუშავა სისტემამ. შენი სხვა რა ხარ, სენაკის ბილეთები რო იყიდა? არა, ჩემი ცოლი წირდა ყიდვას და გაკვეთილი ჰქონდა და როგორცა უკვე აღარ იყო ბილეთები და მომდგა მე და მე რა შუაში ვარ საერთოდ. შუაში კი არა, შეშალია. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და ხვალ ანზე გვეწოდინება და დავდებთ უკვე თარიღს და ეს ესე წავიდეთ, სხვა ვერ მოვიფიქრეთ ჯერჯერობით ვერაფერი. მადლობა.